Ჩვენ საკმაოდ ვრცელი გადაცემა მიუძღვენით თემას, თუ რა კეთდება გორის მუნიციპალიტეტის დონეზე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებისათვის. Სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ახლა და ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა კეთდება ქარელის მუნიციპალიტეტში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებისათვის. ლადო სულაქველიძე, ქარელის მუნიციპალიტეტის მერის პირველი მოადგილე გვერდდება ღია ეთერში. მოგესალმებით ბატონო ლადო, მადლობას გიხდით იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Პირველ რიგში რომ დავიწყოთ იქიდან, უშუალოდ აი ჯანდაცვის და სოციალური პროგრამებით დავიწყოთ, თუ არის აქ კონკრეტულად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებისათვის მოქმედი პროგრამები და რა თანხებს ხარჯავს ყოველწლიურად ქარელის მუნიციპალიტეტი, მოდით აი კონკრეტულად ამ წელზე რომ ვისაუბროთ მათი პრობლემების მოგვარების კუთხით. Მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებლებს. მოგახსენებ ქარელის მუნიციპალიტეტის სოციალური სამსახურს აქვს ამჟამად 15 პროგრამა. აქედან და 3 პროგრამა არის, რომელიც თვითონ უშუალოდ გათვლილი არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დახმარებისთვის. Არის ეს პროგრამები, მოგახსენებ ამ პროგრამების დასახელებასაც და ბიუჯეტსაც. Არის შეშმო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ბავშვთა კეთილდღეობის და განვითარების ცენტრი, აქ ყავს 10 ბენეფიციარი, თითო ბენეფიციარს ეხმარებით 1500 ლარით და ჯამში ეს არის 15000 ლარი. ყავს ასევე სარეაბილიტაციო ცენტრი, ამ სარეაბილიტაციო ცენტრში ყავს 12 ბენეფიციარი და ანალოგიურად 1500 ლარის ოდენობით თითოეულ ბავშვზე და ყავს 18000 ლარი. Გვაქვს მეორე ცერებრალური დამბლის მქონე ბავშვთა დახმარების პროგრამა. ეს პროგრამა მოიცავს მთლიან ბიუჯეტს 25000 ლარს, წლიურ ბიუჯეტს და გვაქვს ასევე პეტრად გამოხატული ტოტალური უსინათლოების, ასე ვთქვათ, დახმარების პროგრამა და მთლიანი წლიური ბიუჯეტი შეადგენს 28000 ლარს. ამასთან ერთად აღნიშნავ გვაქვს კიდევ ასევე მოსახლეობის მკურნალობის დახმარების პროგრამა. Აღნიშნულ ბენეფიციარებს გარდა ამ პროგრამებისა თავისუფლად შეუძლიათ ისარგებლონ ესევე მკურნალობით, მკურნალობაში, გამოკვლევაში და ოპერაციულ რაიმე სოციალურ ფულას უნდა აკმაყოფილებდნენ, ხომ? ასეთ შემთხვევაში რაი მნიშვნელოვანია თუ არა ასეთ დროს სოციალური სტატუსი? Სოციალურ ფულათა რაოდენობაზე მოგახსენებთ, მკურნალობაში არა გვაქვს, რომ დაახლოებით ფულათა რაოდენობაზე იყოს გათვლილი. პირიქით, 120000 ფულამდე მქონე ბენეფიციარებს მთლიანად უფინანსდება დარჩენილი თანხის 300 ლარი მთლიანად და პლუს კიდე დარჩენილი თანხის 40%. ანუ პირობითად, თუ ბენეფიციარს გადასახდელი აქვს 120000 ფულამდე 400 ლარი, 300 ლარი უფინანსდება მთლიანად და პლუს დამატებით 100 ლარის 40%. ეს პროგრამა ვრცელდება ნებისმიერზე, როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბენეფიციარებზე, ასევე სხვა მოქალაქეებზეც. 120000 ქულას ზემოთ თუ არის ამ შემთხვევაში ამ ოჯახების სოციალური ქულა? 120000 ქულის სარეიტინგო ქულის ზემოთ თუ არის დარჩენილი თანხის 40%-ით. არის ახლა თუ ინდივიდუალურად არის მოქალაქეს აქვს კორპორაციული გაზღვევა და იქიდან წარმოდგენილი დოკუმენტაციის საფუძველზე დარჩენილი თანხის 40% და ასევე საყოველთაო გაზღვევის მქონე ბენეფიციარებზეც დარჩენილი თანხის 40%, რასაც ვერ ფინანსდება სახელმწიფო. Ех, ძალიან საინტერესოა, აი ბატონო ლადო, ჩვენთან მაგალითად, როდესაც ყავდა მოწვეული სტუმრები, მათ შორის მართალია გორის მუნიციპალიტეტზე ქონდა უშუალოდ აქცენტები გაკეთებული წინა გადაცემაში, რომელიც ამ თემას მიუძღვენით, მაგრამ მათ ისაუბრეს, რომ ესენი მესამე სექტორის წარმომადგენლები იყვნენ ჩვენს ეთერში. ქალბატონი თინა ბრეგვაძე, რომელიც ასევე კეთილდღეობისა და განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი გახლავთ ქარელშიც, საუბრობდით სწორედ იმ პრობლემებზე, რომლებიც მუნიციპალიტეტების დონეზე აწუხებთ მოქალაქეებს. მაგალითად, აღმოჩნდა, რომ ყველაზე კარგი მდგომარეობა მაინც მეტნაკლებად არის გორის მუნიციპალიტეტში, აქ გასაგებიც არის, ბიუჯეტიც უფრო მეტია სხვა მუნიციპალიტეტებთან შედარებით. თუმცა საინტერესოა, თუ არის ხოლმე აი კომუნიკაცია გარდა იმ ჯანდაცვის პრობლემებისა, რომელზეც ცოტა ხნის წინ თქვენ საუბრობდით და რომელიც ფინანსდება ამ ადამიანებს გარკვეულწილად, სხვა რა პრობლემები აწუხებთ
ucept de rugor guardeba municipalitatea ce ai este probleme bietune ce gwe magalitat tchadiaris pandusa bietz probleme bietlit musargeble adamiane bietzatu sa se usinat loeb sa axu amravi problemai ramdenat xiratariis municipal ordonese ce zgudul ce sa zle blobe bietz mkoni adamiane bietan comunicatie am scaus sa kitre bietzeda rugor hteba iam probleme bietz mkoareba. Ebatonul magazinet, cavatul tina bregazistan, esarist filiale, zustat corisa, este timpul asta că timpul de obisnă, dacă am uitat revisentul, dacă au fost beneficiari, am organizația de uzur fructic, dacă se mule va fi șenoba, aris boțcobili, andusi, asero, etlic mosargeble, beneficiari, ar uci tam fructat. Când adgile bădăgnișul prinții, când adgile bădă centrul șenobașii tuton șignit, mohedra garda misa rugut țera naunișne, șeșe rugului șesazlebului sunt cone beneficiare și au nevoie de ce uzlea. Disar gevlut, conalebui, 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 mi-am dinare, nu când s-a debebis, mi-am revisem trovași individual, tura, tura, mesaje, tiro, bebiari, și s-a debebis parglăși, municipalitate, nu ehmareba, și s-a debebis, și s-a debebis, nu pune beneficiari. Tieh, mă ștegec, itchat garda im ușolta, am șenoba zehla, romelze ca obrobdit, romelcearisk, etil drăbis, gamin tarabis centr, zegada cemuli. Tuiton, municipalitate, smașta, bitram din etari, sa ies, sa kitrebi, gibe, anduse, bisa kitrebi, gada, adgile, bisa kitrebi, etlit musargeble, bisa tu smoguare, bulian, raime, programa, homari, gegmeba, tundac mati, ovul drăbis, robis, șesam subukeblata, imisa tu stromat social urgare, moși sa da cuca, tu cahoreba, tanabar uklebie na tigrzinon ta. Magazinul este un dinare de buliari, se ghive administrațiile lerteule, șenove, sunt un copac pandusebit, e ghive pandusebi, aris sabajul bagheze, aris sajaros colebze, nu am scris la centașe, nu va și araris de aici, me va sau arăbut un dinare ce spandusi smotsoba. Da, ce vreau să spun, activul ăsta să am șezgudul și să zile vreau să mă cone beneficiare tan șefedra, am oarbe ce sta, tuton arucit, am azi comunicația cu alt, prameti administrațiul erteului Mogersene Vatcoax, prameti administrațiul erteului Saromat din ele activul ăsta, are chartul legive, sa ce vreau să dăm ordinare, tuton administrațiul erteului Saromat din ele, cargat în snobem ce în programe, am asta dacă au și revit, comunicația arbe ce sta, ați sa ce vreau să sa ce vreau să dăm ordinare, este la matan, dahmare bam. Mădlobă minda, gătrat, văd anulado imisatis romi, gătrat, gădrat, se mașim în acel loc, medarț, mune bulivar, mașim de grad, școala administrației ulișenu, baik neba, uzrunul copil, andusit romi, zăt, zăgan sau brob, zalien, sudier, roma, esa cam de arga, că te bulat, un țară de sați sik neba, uzrunul copil, andusit, dar mune bulivar, rom, prometi probleme, și esa hip ca egipt romi, lica, aps, municipalitate, și esa zgudul, și esa zle globe, bismu coni, adamian, este un prometi probleme, bismu goare, bismu șoale, bismu gătsemat, mat. Mădloba, gădăți-mă și mănânțele obisatul snau hamtis. Mădloba, tu, argați-a îndevărbit.